ხალხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს ამ საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ელჩებს 10 ქვეყნიდან გამოიწვევს. საგარეო უწყებამ დღეს ოფიციალურად დაადასტურა, რომ 10 ელჩი სამშობლოში დაბრუნდება და მათ ახალი კადრებით ჩაანაცვლებენ. მაია ფანჯიკიძე კატეგორიულად უარყოფს ინფორმაციას, რომ ელჩების შეცვლა ვიწრო პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე ხდება. ჩემი კოლეგა თამთა ჯანაძე გვეტყვის, რომელ ქვეყნებში შეიცვლებიან საქართველოს ელჩები. თამთა, გისმენთ. ევთო, ავსტრია, უნგრეთი, ლატვია და ჩეხეთი, ეს ის ქვეყნებია, სადაც საგარეო საქმეთა მინისტრის ინფორმაციით ელჩების როტაცია განხორციელდება. მაია ფანჯიკიძე აცხადებს, რომ ამ ეტაპზე ცნობილია იმ 10 ელჩის ვინაობა, ვინც შეიცვლება, მათ ნაწილს უფლებამოსილების ვადა ეწურებათ, ნაწილი კი თავად არ არის იმის მომხრე, რომ ახალ ხელისუფლებასთან ითანამშრომლოს. საგარეო საქმეთა სამინისტრომ პირველ რიგში გამოიწვია ის ელჩები, ვისაც გასდიოდათ როტაციის ვადა. ამიტომ ეს არის აბსოლუტურად პოლიტიკისგან დამოუკიდებელი ამბავი. რამდენიმე ელჩმა თავად განაცხადა, მაგალითად ელჩმა გაეროში, ელჩმა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ელჩმა იტალიაში, მათ თავად განაცხადეს, რომ არ აპირებენ ახალ მთავრობასთან თანამშრომლობას. ისინი წავიდნენ საკუთარი განცხადების საფუძველზე. მაია ფანჯიკიძე ასევე ხაზს უსვამს იმ გარემოებას, რომ ეს ცვლილებები მინიმალურია, ვინაიდან მისი განცხადებით ქვეყნის 65 დიპლომატიური წარმომადგენლობიდან ცვლილებები მხოლოდ 10 შეეხო. პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძე საუბრობდა. პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით აქციები ერთდროულად საქართველოს რამდენიმე ქალაქში მიმდინარეობს. ბათუმში ვარდების სკვერში საინიციატივო ჯგუფი ჩვენ ვართ საქართველო და მოსახლეობის ერთი ნაწილი შეიკრიბა. მოთხოვნა ასეთია, გადადგეს მიხეილ სააკაშვილი. აქცია მიმდინარეობს ქობულეთში, სადაც მონაწილეთა მოთხოვნებს კიდევ ერთი გამგებლის გადადგომის მოთხოვნაც დაემატა. ნათია როყვას ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში ბათუმიდან. ნათია, რა ხდება ამ წუთებში აქციაზე? ბათუმში ვარდების სკვერში უკვე აქცია დასრულებულია. ორგანიზატორების მონაცემები დაახლოებით 500 მეტმა ადამიანმა მოაწერა განცხადებას ხელი. ეს ადამიანები მიდიოდნენ თავის პირადი ნომრებით, სახელებით და გვარებით, ავსებდნენ სპეციალურ განაცხადს, რომ და ამ განცხადებით ისინი ითხოვდნენ საქართველოს პრეზიდენტის გადადგომას. რაც შეეხება აქციის ორგანიზატორების, მთავარი მოთხოვნა იყო პრეზიდენტის გადადგომა და ეს მოთხოვნა დღემდე ძალაში რჩება. ისინი ამბობენ, რომ თუ პრეზიდენტი არ გადადგება ბათუმში, ისევე როგორც სხვა ქალაქებში, აქციები პერმანენტულად გაგრძელდება. დღეისათვის სააკაშვილი და ნარჩენი ნაციონალური მოძრაობა, ეს არის უკვე ქვეყნის დაბრკოლება აბსოლუტურად ყველა ასპარეზზე, იქნება ეს საშინაო თუ საგარეო ასპარეზზე. ბათუმის პარალელურად აქცია მიმდინარეობდა ქობულეთში, გამგეობის შენობასთან შეკრებილი მოსახლეობის ერთი ნაწილი ასევე ითხოვდა გამგებლის გადადგომას, თუმცა გამგებელი თენგიზოიძე აცხადებს, რომ ის არც არაპირებს წასვლას, არაპირებს განცხადების დაწერას და თანამდებობის დატოვებას. ქობულეთის მოსახლეობის ერთი ნაწილი ითხოვს როგორც პრეზიდენტის გადადგომას, ასევე ეს არის მოქალაქე, რომელიც ახლა ჩვენთან მოვიდა. არაფერი არ შეიძლება. გაგაყავდა. მოსახლეობა ითხოვს, რომ გადადგეს პრეზიდენტი. ასევე კიდე ითხოვს ამასთანავე, რომ აქ საკრებულოსა და გამგებლის წასულას და აპროტესტოს მოსახლეობას ერთად ამას. გადადგომასთან დაკავშირებით და გათავისუფლებასთან დაკავშირებით უმჯობესია საკრებულოსთან უნდა გავიარო კონსულტაცია, მაგრამ ამ ეტაპზე, რასაც მე ვიტყვი, ეგ არის, რომ მე როგორც გამგებელი ჯერჯერობით გადადგომას რამდენად არ ვაპირებ. ეს იყო ნათია როყვა ბათუმიდან. მე შეგახსენებთ, რომ ბათუმში პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით აქცია გაიმართა. პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნით ლაგოდეხის მოსახლეობამ აქცია მუნიციპალიტეტის საკრებულოსთან გამართა. ადგილობრივები თავიანთ მოთხოვნას ხელმოწერით ადასტურებდნენ. მოგვიანებით კი აქციის მონაწილეები ლაგოდეხის გამგეობაში შევიდნენ და გამგებელს პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნაზე ხელის მოწერას თხოვეს. ვალერი ალიბეგაშვილმა აღნიშნულ დოკუმენტს ხელი მოაწერა და აქციას შეუერთდა. აქციის ორგანიზატორი გაერთიანება ერთობა. გევიკრიბეთ ლაგოდეხის მოსახლეობის ნაწილი, რათა გამოვეხმაუროთ იმ მოძრაობას, ამ ერთსულოვნებას პრეზიდენტის გადადგომის მოთხოვნასთან დაკავშირებით. მოაწერე ხელი პირველი ში, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, 5 იანვარს გავუვიდა პრეზიდენტს ვადა
ის ვადა, რომელიც არის კანონით გათვალისწინებული. Მე ვეთანხმები იმას, რაც კანონით არის გათვალისწინებული, რომ ყველაფერი ისე იყოს, რასაც ადგენს კანონი და კონსტიტუცია. Президентс гададгома Москвас Тбилисиц акциис монацилеби президенти сасахлестан шеикримне, садац акция 2 саатия мимдинареобс. Нодар чачуа чагвртеба пирдапир этерши, нодар ра мотховнас уқенебен президентс акциис монацилеби, ромлебмац ультиматумит мимартес Михаил Саакашвилс. დიახტინო აქცია პრეზიდენტის რეზიდენციასთან თითქმის დასრულებული აქვს. რამდენიმე ადამიანია მხოლოდ შეკრებილი, რომლებმაც სულ ცოტა ხნის წინ პრეზიდენტის რეზიდენციის კანცელარიაში შეიტანეს ეგრეთ წოდებული ულტიმატუმი, სწორედ ასე ქვია იმ დოკუმენტს, რომელიც აქ დატოვეს და პრეზიდენტს ვადა მისცეს 20 იანვრამდე. რადგან ისინი ამბობენ და ასევე ჩამოწერილია ამ ულტიმატუმის ტექსტში ჩამოწერილია ყველა ის პირობა და ყველა ის მიზეზი, რისთვისაც აქ შეკრებილი ადამიანები პრეზიდენტის გადადგომას ითხოვენ. პირველი დასაც მთავარ მიზეზად აქციის მონაწილეები ასახელებენ არის ის, რომ მათი განცხადებით პრეზიდენტი 2008 წლის 5 იანვარს აირჩა და 5 წლიანი საპრეზიდენტო ვადას სწორედ დღეს 5 იანვარს გადის, თუმცა მას კიდევ ვადას 20 იანვრამდე აძლევენ. მიხეილ სააკაშვილო, ნაცვლად იმისა, რომ გემოქმედნათ ქართველი ერისა და სახელმწიფოს ინტერესების შესაბამისად, კეთილსინდისიერად აღგესრულებინათ საქართველოს პრეზიდენტის მოვალეობა და ყველაფერი გეღონათ საქართველოს კონსტიტუციის ტერიტორიული მთლიანობისა და ადამიანის უფლებების დასაცავად, თქვენი კონსტიტუციური ფიცის გატეხვით შერყვენით პრეზიდენტის სამსახურის ღირსება. პროტესტი ასეთია, დავიწყოთ იქიდან, რომ გეოგრაფიული კარტა საქართველოსი დაპატარავდა. პრეზიდენტი ან რომელიმე დიდი სახელმწიფო მოღვაწე, რომ მოდის, მეფე იქნება თუ პრეზიდენტი თუ მინისტრი, საბჭოს უპირველეს ყოვლისა მან საზღვრები უნდა დაიცვას. ლევან ბერძენიშვილი აცხადებს, რომ უმრავლესობა პოლიტიკური თანაცხოვრების პროცესს გააგრძელებს. მისი თქმით, იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს მომავალი პრეზიდენტი არ იქნება, მისი გუნდიდან კოჰაბიტაციის პროცესი ისევ გაგრძელდება. საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა 2012 წლის პოლიტიკური მოვლენები შეაფასა და აღნიშნა, რომ ქართულმა ოცნება მიაღწია იმას, რომ ხელისუფლებაში არჩევნების გზით მოვიდა. 2013 წელი უპირველეს ყოვლისა იქნება იმ ხმარაღებული და ძალიან ცნობილი კოჰაბიტაციის წელი. ახლა ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ ერთად ცხოვრება მოგვიწევს. თუ საქართველოს პრეზიდენტი მომავალი 2013 წელს არჩეული კვლავ არ იქნა ქართული ოცნების წლიდან, ჩვენ გავაგრძელებთ კოჰაბიტაციას. თუ არ და კოჰაბიტაცია დამთავრდება, თუ კოჰაბიტაცია არ ნიშნავს ოპოზიციის და ხელისუფლების თანამშრომლობას, კოჰაბიტაცია ნიშნავს, თორსა ხელისუფლების სხვადასხვა შტოს, სხვადასხვა პარტია ხელმძღვანელობს. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ სიონის საკათედრო ტაძარში შეკრებილ მრევლს მიმართა. უწმინდესმა მორწმუნეებს სიყვარულისა და ლოცვისათვის მადლობა გადაუხადა. სამადლობელი პარაკლისი ილია მეორემ იუბილესთან დაკავშირებით აღავლინა პატრიარქს დღეს 80 წელი შეუსრულდა. კათოლიკოს პატრიარქს იუბილეს მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული სტუმრები მიულოცავენ. დღეს საღამოს კი მის პატივსაცემად გალა კონცერტი გაიმართება. დილება მას ყველაფრისათვის. დიდია წყალობა ღვთისა საქართველოსა ზედა და ჩვენ მადლობას უძღვით მას ამ დიდი წყალობისათვის. მე მინდა დიდი მადლობა მოგახსენო თქვენ, სრულია საქართველოს ხელი დიდი სიყვარულისათვის, თქვენი ლოცვებისათვის, ჩვენთან არს ერთად. სტრასბურგის საშობაო ფესტივალის ქართველი მონაწილეები თბილისში დაბრუნდნენ. ქართული ხალხური ცეკვის და სიმღერის ანსამბლები, რეჟისორები, საესტრადო მომღერლები და თეატრალური დასები ფესტივალზე თანამასპინძლის სტატუსით იმყოფებოდნენ. სტრასბურგის საშობაო ღონისძიებებში მონაწილეობა მიიღეს ანსამბლებმა სუხიშვილები, რუსთავი, ლაშარი, ასევე პიანისტმა ხატია ბუნიათაშვილმა, პანტომიმის და თითების თეატრებმა. სოლო კონცერტი ქართველმა მომღერალმა თამთა სხვიტავამ გამართა. ქართულ რეპერტუართან ერთად მან სტრასბურგში ფრანგი მომღერლის ედიტ პიაფის სიმღერები შეასრულა. სტრასბურგის საშობაო ღონისძიებებში ქართული მხარის მონაწილეობას ორგანიზებას უწევდა საქართველოს კულტურის სამინისტრო. ჩვენ სიმღერაში გამოჩნდა რა ლამაზი ენა გაქვთ. იმდენად თან ინტერპრეტაციებიც ფიცი კარგი იყო სიმღერების და ეს ენა ისე ლამაზად გამოჩნდა ჩვენი. აი ამას მეუბნებოდნენ, რომ ესე იგი ქართულიც ძალიან მოეწონათ, მაგრამ ნუ განსაკუთრებით ფრანგული ხო საფრანგეთში.
ჩვენ წავიღეთ სტუმარ მასპინძელი. რა თქმა უნდა, ისიც რომ ცოტა გახმაურებული სპექტაკლია, ჩემ მოსაბმემ წაიღო ვაშინგტონში და მითვისა, ოდაი ჩაუტანე სტრატბურგში და ვითამაშე. ახალი ამბებით 4 საათზე დაუბრუნდებით, მე სწორედ ამ დრომდე დაგამშვიდობებით.